ახალციხის მერია მარტის დასახლებაში მდებარე მოსახლეობის ჯანმრთელობისათვის საშიში თვალის წყლის რეაბილიტაციას იწყებს. ქალაქის თავის განმარტებით წყაროს მშენებლობა ახლო მომავალში დაიწყება და მას პირვანდელი სახე დაუბრუნდება. გიორგი კოპაძის განმარტებით თავდაპირველად წყალში ბაქტერიების არსებობის მიზეზი დადგინდება. შემდეგ კი წყაროს ვიზუალური მხარე შეიცვლება. მისივე თქმით, პროექტის დეტალები ჯერ ცნობილი არ არის. შეგახსენებთ, რომ ახალციხეში მარტის დასახლებაში არსებული წყაროს წყალში საშიში ბაქტერიების არსებობა სურსათის ეროვნული სააგენტოს ლაბორატორიის კვლევის შედეგად დადასტურდა. წყაროდან აღებულ სინჯში კვლევამ საერთო კოლიფორმული ბაქტერიების არსებობა დაადგინა. მიუხედავად ამისა, მოსახლეობის ნაწილი ეგრეთ წოდებული თვალის წყლით დღემდე სარგებლობს. სასმელი წყლის დაბინძურების შესახებ სურსათის ეროვნულ სააგენტოს ინფორმაცია სამედიცინო ეკოლოგიური ასოციაციის ახალციხის მომხმარებელთა დახმარების ცენტრმა მიაწოდა. მე როგორც ვიცი, იქ არის სხვა პრობლემა. იქ საიდანაც სათავე აქვს ამას, აქვთ რაღაცა ტუალეტები და ასე შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობას დადგმულიდა. აი ზუსტად ამ ტუალეტების აღება უნდა მოხდეს. ამაზე დავალებული აქვს ჩვენ ერთ-ერთ მოადგილეს და მუშაობენ ამ საკითხზე. კი, ამ წუთში აკრძალულია ამ წყლის დალევა.